კონტროლის პალატა აუდიტისა და თანამედროვე სტანდარტების სრულყოფას განაგრძობს. ამ მიზნით ახალი დანადგარის რადარის დანერგვა იგეგმება, რომლის მეშვეობითაც გზის საფარის ხარისხის დადგენა იქნება შესაძლებელი. რადარის საცდელი შემოწმება უცხოელ სპეციალისტებთან ერთად თელავი გომბორის ახლად გახსნილ გზაზე მოხდა. ტესტირების შედეგები ხვალისთვის იქნება ცნობილი. ახალი დანადგარით არა მხოლოდ გზის დიაგნოსტირება და მისი ხარისხის დადგენა, არამედ კინა-ბეტონისაგან აშენებული ნაგებობების შემოწმებაც არის შესაძლებელი. ეს მანქანა, ეს აპარატურა, რომელიც დღეს წარმოდგენილი არის, საშუალებას მოგვცემს დავადგინოთ კომუნიკაციების გზების, ასე ვთქვათ, საგზაო სამუშაოების შესრულების ხარისხი და ბუნებრივია, ეს სათანადო აისახება საბოლოოდ გზების ხარისხზე, კომუნიკაციების ხარისხზე და ასე შემდეგ. ეს არის დანადგარი, რომელიც ძალიან მარტივად ახერხებს შეამოწმოს გზის ხარისხი. ხარვეზის აღმოჩენის შემთხვევაში მისი გადაცემა მონაცემების ბაზაზე დაუყოვნებრივ ხდება. ჩვენ ამ სისტემით 20 წელზე მეტია რაც ვსარგებლობთ და არა მხოლოდ გზების, არამედ ასაფრენი ბილიკების შემოწმებასაც ვახერხებთ. დეპარტამენტი მიესალმება აი ამ ახალი ლაბორატორიის შეძენას, რომელიც დამატებით მონიტორინგს ჩაუტარებს გზებზე შესრულებულს როგორც სარეაბილიტაციო, ასევე სამშენებლო სამუშაოებს.